საჟხერეში ჩავიდე დღეს პარტია თავისუფალი საქართველოს, რომელმაც საკუთარი წარმომადგენლობა გახსნა რაიონული ოფისის გახსნას. პარტიის თავმჯდომარე კახა კუკავა და მისი პოლიტიკური პარტნიორები თეთრების ლიდერი თემურ შაშიაშვილი და ტრადიციონალისტთა თავმჯდომარე აკაკი ასათიანი დაესწრნენ. კუკავა დღეს საჟხერიდან კიდევ ერთხელ მოუწოდა ოპოზიციურ პარტიებს გაერთიანებისა და მაჟორიტარულ კანდიდატებზე შეთანხმებისკენ. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდეთ ბატონ ბიძინაიანიშვილს, რომ მას აქვს მთელი ქართული ერის ნდობა და მან ეს ნდობა არ უნდა გადააყოლოს რესპუბლიკელების ამბიციებს. ნამდვილად ჩვენ ვართ მზად მასთან თანამშრომლობისათვის, მოუწია რომ ბევრი სხვა პარტია არის მზად მასთან თანამშრომლობისათვის და ის იქნება დიდი ქართული, თუ მოახერხებს ოპოზიციის გაერთიანებას და თუ მოახერხებს იმას, რომ ყველა საარჩევნო ოლქში იყოს ერთი ოპოზიციონული კანდიდატი. ჩვენ ამას მხოლოდ ხელს შევწყობთ.